მოკლედ კარგი გამარჯობა YouTube-ი, მოგესალმებით. ჩემო მეგობრებო, დიდი ხანია ვიდეო არ ჩამიწერია, მე მაპატეთ, იმიტომ რომ ობიექტური მიზეზების გამო ხან ვერ მოვიცალე, ხან სამსახურის გამო, ხან რაღაცების გამო, ნუ ერთი სიტყვით მოვიცალე. Da, ეხა მე სტუმრად ვარ ჩემს მეგობართან. ჩემ მარტო ჩემი არა, ყველას მეგობართან, კარგ ადამიანთან, სახლში, კარგ კოლექციონერთან, კარგ ექიმთან, ბევრი სიცოცხლის გადამრჩენელთან, ზაზა კაციტაძესთან. კარგი რაჭველი ჯიგარი ჩვენი ძმა. ეხა ეზოში ვარ, ძაღლი ყავს ადელი, ეხა უნდა გაჩვენოთ ადელიც. ზაზა კარგი გამარჯობა. გამარჯობა. ადელი, აი ეს არის ადელი, გამომარჯოს. დაჯექი. დაჯექა ჩიტი და ძალიან მიხარია რომ შენთანა ვარ და რომ ბოლო-ბოლო მოვიცალეთ და ჩავწეროთ ის იარაღები რა ჩვენ და მე და აი საერთოდ ყველას გვიყვარს, ამიტომ ეს ჩვენი სტიქიაა და ჩვენ არა მოწამლულები ვართ ამის. ანუ ეგრე არის, ნუ დღეს ვილაპარაკეთ ლუგერზე, ანუ პარაბელუმზე, ისტორიაზე, შექმნაზე, რა განსხვავდება, რითი განსხვავდება თითოეული მოდელები და რას უნდა მიაქციოს ადამიანმა ლუგერის შეძენის დროს, განსაკუთრებით რა არის საყურადღებო, რომ დიდი თანხა გაცილებთ უფრო მეტი თანხა არ გადაიხადოს, რაც ღირს რეალურად, იმიტომ რომ ლუგერი კოლექციონერებს ითვლება ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან ნაწილად, ამას მე მოგვიანებით. კი ბატონო. კარგი, მოდი ეზოში ვარ ვისაუბროთ, შენთან შევიდეთ მაშინ და ადელი თუ გვაცლის. კი, ადელი ხო ხა. გოგო. თუმეც დამდებთ. ხო, გოგო, ლამაზო. დაჯექი. ვერდი, ვერ შეთხარ, დაწექი. დაჯექი. აჩა. ადგილზე. ლამაზო. გარეთ ადგილზე. მოდი ბაჯაჯუნა. შე ლამაზო, დამიწექი? ო, წამომიწვა ქალბატონი. ადელი. შე ლამაზო, შენ. უყურე თვალები რო კარებისკენ აქვს, ასე იქნება დამიძახო. არა. ადელი, შენ ხე შეგვიშლი ხა მამი და აქ იყავი, ხო? გარეთ, მე ვისუთხარი. გარეთ. მოკლედ ეხა მე შემოვედი ზაზასთან კაბინეტში და ნუ არ ვიცი. მე მეორე ადამიანი საქართველოში მართლა არ მეგულება ესეთი კოლექციონერი. თუ ვინმე ხართ ესეთი, შემეხმარეთ, თქვენთანაც მოკლედ პრობლემა არ არის, იმიტომ რომ მიხარია რომ ჩემ ქვეყანაში არის ესეთი კოლექციონერები, რომელსაც უყვართ დანებიც, იარაღებიცთან, ან რა ჩვენ გვიყვარს, ამით მოწამლულები ვართ ჩვენ. ნუ ეხა დავიწყებთ და ნელ-ნელა გავუყვები და თქვენ თვითონაც შოკში ჩავარდებით ისეთი რაღაცები. ანუ მეც არ ვიცი ბევრი რაღაცა. ბევრი რაღაცა კი ფაქტობრივად 10%-ს არ ვიცი. და მოდი ერთად შეუდგეთ ამ ამბავს. მოგესალმებით, უმეტეს ეს არის ჩემ ოთახი, სადაც მაგრამ თენთან ვდები, ფიქრობთ არის რაღაც გარკვეული თემა, რომელიც არ ჩემთვის მნიშვნელოვანია, თფილია, რაღაც გამოგონებებს საძრავს. Ну, დავიწყოთ აქედა, რომ აი ეს არის საკმაოდ საინტერესო ნივთი. ეს არის უკრაინიდან გამოგზავნილი, აწერია გაკეთებულია რუსეთში და გადამუშავებულია უკრაინაში. ეს არის T-90-ის რუსე უთქვერთეთ ყველაზე მნიშვნელოვანი ტანკი. ტანკი იმისი დაცვის, ან გარე корпуსის ასლის ნატეხი. ნამდვილი T არის, რა დაწვეს უკრაინელებმა, ეს რაც მეტი იქნება, ასეთი უკეთესი. ხო, ეს არის იყო ეგეთ გერმანიის დროს გეორგიშე ლეგიონ, რომელიც ფოტოებიც მაქვს და ვიდეოც მაქვს. ეს არის მაგათი ნამდვილი შევრონი. რომელიც ხელთუხები ხა ისტორია წარმოიდგინე. ნუ დასაცმელზე ეკერებოდა ამისთვის. კი. ეს არის საინტერესო ჩვენ ბავშვობის დროს ედელვაისი იყო, როგორც მახსოვს ეკოპერაცია კავკასიონზე გადმოსვლა. კი. ეს არის აი თუ ჩვენთან ამდენს ახსოვს კენტაუბას გვახსოვს. გასტრონომებში იყიდებოდა კუბურის სიგარები, ის არის. ეგ ის მომენტია, ხო და ფიდელ კასტროსთან რომ დაალაგა და რაღაცა. ანუ იყიდებოდა. ოხიმას და ისინი რაში ჩვენ არ ვიცოდით რა იყო თურმოც. აა ვიმდროინდელი, ეს არის ერთი 40 წლის ამბავი. კი, 80-იან წლებიდან არის, ესე გამშრალია, დაშლილია. აი ეს ქუდი მაინტერესებს. ეს არის მაჩუკა ჩემი მეგობარმა. სამხედრო, რომელიც თვითონ იმყოფებოდა ხარი ტრუმენის აიამ ზიძე, ეს არის იმის კუდი, უიშვიათესი არის, ეს არის მაგარია. და ნახე. Give them help. არა მაგარია. ახო მაჩუკა, ჩემო, ძალიან მეგობარმა, ბევრამის მასშტაბებელმა და ეს არის, ეს არის გერმანული მეორე მსოფლიოს თავის სახელით აწერია, ეს უბრალოდ გეშდავა. ის არის ამას აწერია. ბაგლაშკა, ეგრე წოდებული რუსები რო ეძახდნენ. ხო, აი ეს ბისი იყო.
Kruger, Hans Kruger, amis kudi, amit es pro zvelia da amtom agar imas kentorshi unda amas restavrireba unda mere gavaketeb. Anu rai, rogori gatuli kona, tavisi, tavisi chikit anu. Qela chamokidebuli, es ari Hans Kruger, es ro ar aluminisari. Aluminisari, kho? Aluminisari. No analogiuri raqashi metsona babua, chemi zveli ogondi rusis aru suli. Sari Zef 41, es ari sharp shooter, anu strapis rolistvis samizneari karab amauzeris karabin. Amauzeris aris. Amauzeris karabinze dgebot. Aba, ce ni pașul de el, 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 Ai, ăla zei se tiro melițari, ai, ăla s-a, ăla ubra lui Șerul, ăla e cineva, pactia, ăla e cineva. Nu, asta suba, muș, es, da, ne virați seama, că atunci când garda istorie, ăla suba, ăla mușau, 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 Rusi calis damzadebulia, Natalia Zabelina, s-a cum zis, snobili calie, magis gachete, ulesar mamunt, se șuie, sari, zguis, lomis, ai morș, imi se șuie, gachete, ulesar, mi se sti, Damascus Foladi, romelic. Tito gachete, tito gachete, tito Zabelina, rada, mi se gachete, ulesar. YouTube e crema, magazet, mi-a dat. YouTube e crema, magazet, mi-a dat. Sa iti ca. A, ca nu magari. Esari magisi, esari igive, mag calis gamuce de lidana. Ogun tari aș mă amunti să știu de stabilizare bolcii, zgâmi că tot ce luați, ce am ucros și megobarii, rogarda, îți vala zaza avali, ani, ce nobili cartole, tani sostati, îmi zgâr că te buliare, este tare. Da, magari. Bă, chiar și ți se zaza, nu se gâr că tare, îți ți se îți odă. Esari, ho, tani esari, sartile viste bis, bebuti, tot Însăris, igive, ogon, taxumetri, smere revoluția, am chelușat, sunt proi și uite, sori mere gamartie, bisakent, avidei, es pinuri danebia, eset pinuria, es ari, zaza, valien, ma da, itsko, da, zaza, zaza, pirveli, pirveli model, mega migeta, am chaketis mecanismi danis, adre eseti condam. Aici zaza, skakete buli, eset zaza, zaza, es ari magisi. Să afirmă o chaketă și mecanismi. Tavis mogonil, ho? Tavis mogonil, da, ești mereu, ești gaketă, pirveli. Pirveli. Am patente bulit cu coda. Da, ești foarte bine, da. Ori gaketă, meori mumță, pirveli, da, meori, meori, ce mai gobar sa, grudavic, da, ești ari, pirveli, zaza, da, ce reau, zaza, oleni, a, pirveli, a, nu ești pirveli. Pirveli. Auzi, alien magari. Ești ari, zan, snobili, ho? Ai să zan, s-a interesat, da, ești ari, gamușevuli, atastroia s-a muzat tot hmetzels. Atasrva, samozda tot. Da, că te văd, da. Am spus Swiss Barrel Knife. Ah, da, tauis. Ce au lebrit, da? Ramagar, ramagar, imi opic rebuliari, na, hei, da. Anu, caburat sa acta, tari, se gândește de el. Da, da, mă și ce ade. Nu are ce întâlne gargă la Martles. Mai mai da, ghițe, nu mi-a gore, mă ceri, mă, anu. Are tarot Giovia. E saris, țalien, snobili, odhonțit, li scafta, hatori, serios, da, mi s-a venit numărul, sunt rost, da, hotmeti, gama ușo, e saris. Anu, sopilo ce are, o zat hutme dida, e tertiga ce are. Ba da, ge. Ero, arat oi ciro, ma urebe su vaceno. Sune une mi-a homi, ahlo danu asca, gua intereseps. Armoi din, sopilo ce are, o zat hutme dida. O zda me sam, jak zazas. Damascu a este sa ura. O, iar e kaurix, sigur, magis gake te gulia, higonica mi. E sari, japonuri tradițiul. Ok, formaze mi uhti, ok. Magistare, va șeile, va japonez sistem, va japonez sistem, ca țica nu e, da, nas veratare. Veratare, da? Camuri, scurge, e tamis magaziat, ar putea. Am tot mese. Am samurai, am hali așez de barbă. Ora, ce chidul, pogon, dar are specialor Billy Poladia. Ic, agal, te meru, tot ce știu, da, ești magazia, un ahis, da, ce pe chide, vode, ai să-mi custați dane, dane, ti se turistul regiunș. Pare, ești quartale, romelica, da, ori, tipilis, schela, s-a dat samzareul, dane, pe chide, vode,
Nu, aici da Nu, ai mașin safari rogați cartea populară, dar cu Rino, sau una de reodana Martorca, e Martorca siluete, da? Aura, e zare, și uite, se ti. Ari, ari, ma ce ai? Ai, la ce cine? Aura, din afară. Ese-ți Marto Schengaus. Vocle, tu, acru, eseni, ari, eseni, uca, hanka, las, ca, ca, te voi, es. Pirul era zgâcetă, mă îmi mascui nervul, ce mai merge gău gău, dar nu știu cât te câte, să front flipper ai să te. Ok, ok. Ai, ai. Capzete tot ai. Spadonia, ai. Chiar ai chelșit rom, mici rău, ai. Subukesi, ara. Auzali carbonia, cu gare. Carbonia titan. Titan. Auzali an magaz. Ai să te mușeau, ce olie vrei, tot să mă duc, să nu. Cu atu sasrola, tare un camping și ves mușeau. A ki taris. O, ăsta da, s-a interesat ca o fileva. Achitari, pro istoriul Danebi, romelicu, magalitat, s-a șoleba spadlet, na hotu. O, ăsta da, s-a interesat, da, nu? Ăsta e cartul, hmli, catate, hmli, hmli, sagan, pirul, în soplu, în drus, gake, te voi sa sangre, da, nu? O, ce ma hede? O, ăsta arțmina, ha, s-a iertat, este zidana. Ei, da, nu, magalitat, s-a urinde, la tu ești. Ah, la tulips. Ah, nu, acum ești un colecționer, evident. Ah, evident, da, evident. Ah, rog, ai mai înseamnă de cartul ăsta, mai înseamnă de caucasiuri, profesor, da, scutre, nahe. Ah, ura, magari, ac, ac, na, ai să-i. Da, magari, am gătit, da, stai să. Da, magari. Nu, da, ne, de șoșta, alt, esari, zanț, nobili, corsicheli, mi-a gătit, bulie, da, m-a scos poladi, ai să și șriari, ai zanț, nobili, da, am gătit, bulie. Ai zgâcit, tavi sabutevi, tavi simevi, tavi istorie. Ai zdan ari, zanien sa interesu, am zis 300 humarob, ai zgâcit a zenbanma, da, acite tu na șulma, da, ai stari gâcit a zacronomica șulma, ZDP, a sot humzdat schrari, ai urak, ați urak, de bahelci, ai magari, ai fantastic, ai danari, romeli, ai coidache în cartolobi. Ai, magar, ai, eget, chemriel, da, na, arase, arat, cobara, tam, viset, e moșniara. Ei, se hana, mușevaria. Ho, ce șar, da, ce fil, ne? Ce ule, grot, e moșniara. Magaria. Ei, sari, se... O, ai, sari, da, nișu, ia, ti. Mere, tu vine, țalke, gawa, ke, tot, tam. Ta ne vzem, odi, țalke, gawa, ke, tot, arat, ce, mișumara. Es, es, ui, ce, ui, unda, mașina. Esas, esas, hanjalia, ovond, romis, ta, ferit, timtor, mere, țașales. Ai gamero iko gzelidanebs okay, gamero romi okay, da magis okay, khalti ro dakhotses himler mare ai es mere shturo esa shturmuri brigadebi anu es iko spetsnadze es etvat mashina ai politikuri organizatsia ari es ari esa imena national socialistebs shturmo shturmao shturmule shturme brigade shturmuli brigadebi konat romelits ai national socialistebs ari machune ai es ari holbeinis khanjlisagan shveitsaruli holbeinis khanjlisagan gaketeb Ese tu ești uiatesi. Ese tu ești romis, romis, arce. Ese tu ești mina, haos, mere. Am arce. Am arce. Ești mere, ești așle, ești sruli romis, arce, ești uiatesi. Da, magaria. Mogled, mă gore, când tu ați hotărât, e ca zada, rebi, aks, da. E ca gada, uite, ați luat. Ce s-a spus, e? Mă gore, parabelul mi se scoria. Parabelul mi se scoria, anu, lugeri, an, penol, osem, an, parabelul, beuri, usahlu, tot de ba, cam iarax. Izgrev stavidan Borchartis pistoletidan ce 96 romelis 93 წელს 1893 წელს გამოუშვა Borchartma შემდგომ ჯერ ლოვეს ქარხანაში შემდეგ უშობდა დევემ შემდეგ დევემში იყო ინჟინერი გიორგ ლუგერი რომელმაც უფრო დახვეწა იარაღი ხა აღარ დაიწყებთ შორს იმას თავიდან კალიბრი იყო 765 25-ზე ეს არის Tete zgaus, tete spuie zgaus, alian, un tete gamshop de bar, da, am zlaurie, profesor, mauzeri, gaptam, to mauzeri, spuie cigiu, mauzeri, anaris rolul, tete spuie apucheps. Apucheps, ho. Și în gum și dai scovo, da, hoța, iar aris, ca upro, tehnologia urat gaia pe bă, upro, saime de gahta, iar aris, gamu ușua, atastra, celț, gamu ușua,
DVM-მა, პირველი ეს არის ლუგერი, პარაველუმი არის კომერციული დასახელება, ევროპაში იცნობენ პარაველუმად, ამერიკაში ლუგერად, ლუგერი თორ გეორგ ლუგერმა გამოუშვა, თორე სამხედრო დასახელება P08 არის გერმანული, თორე 1908 წელს იქნა ეს მოდელი მიღებული შეიარაღებაში. მანამდე პარაველუმა გაიარა საკმაოდ დიდი გზა და ბევრი გადაკეთების გზა. პირველი რაც იყო რომ საინტერესო ის იყო რომ 1900 წლის ივნისში გამოშვებიდან რამდენიმე წელიწადში შვეიცარიის არმია ღებულობს პარალელურს შეიარაღებაში. ეს იყო ერთ-ერთი დიდი გარღვევა, რომ ღებულობს ზუსტად აი ესეთ იარაღს. ეს არის 1900 წლის მოდელი. განსხვავება მაგათ შორის არის. მაგარი შენახულია. ეს არის განსხვავება, ეს არის რომ აქვს ეგრეთ წოდებული დროშისებური მწველი. როდის ჰქონდათ ეხა ეს? პირველი ეს გააკეთა ლუგერმა და მერე გადაიტანა ბრაუნინგმა თავის იარაღებში. ეს არის არა და მე მეგონა რომ ბრაუნინგის მოფიქრებული იყო. არა, მოფიქრებული არის. ეს გადადის ხელის დაჭერით და პლუს აქვს ესეთი დროშები ჩვენ ოღონდ უნდა განახოთ რომ განსხვავება მწველის მდგომარეობის არის კარდინალურად. ძველ მოდელებში, პირველ მოდელში იყო რომ ქვემოთ არის მწველის პოზიცია, სროლის პოზიცია და შემდეგ მოდელში უკვე ზემოთ. ანუ ეგ რა რატო ვითო? ანუ ზემოთ უფრო მარტივია აწევა. უფრო მარტივია ესეთი ვიდრე ჩამოწევა. ეხლაც ეგრე არის რომ ამან მერე შეცვალა განსაკუთრებით 1904 წლის მოდელი, ამასაც ვილაპარაკეთ რა განსხვავება არის. მოკლედ 1900 წლის მოდელი წამოვიდა, რომელსაც ყურშას უძახდნენ, იმიტომ რომ მდგომარეობის ისა ნახეთ რომ ამას აქვს ეგრეთ წოდებული კაუჭი, წინამდგომარეობაში მისი ყოფნის აშორებიდან დასაცავად, ეს არის ეგრეთ წოდებული კაუჭი და მდგომარეობა, ყურების მდგომარეობა თუ შეადარებთ, ეგ განსხვავდება. კი. ამიტომ ამას ყურშას უძახდნენ. ასევია ამის დატენვის მიმდინარეობა, ანუ არის ხანა, როგორ ეს უნდა გამოწიოთ უკან და ზემოთ. აჰა. და ესე მენუ ეს ხა ჭიდიაში გინდა ფოტოს უნდა ნახოთ. ესე რუსაკი. კი, რა თქმა უნდა. უკვე და არის სული სანამ აი სანამ მოუჭეთ ხელს და ეს გამოსტავდოთ და მეორე ამაში ეს ზემოთ და უკან. ზემოთ და უკან. განსხვავება არის მაგათ შორის ეს. ეს არის უკან და ზემოთ, ეს პირიქით ზემოთ და უკან. ზემოთ და უკან. შემდგომში ამას განსხვავება მეორე არახ შორის ისაა რომ ამას აქვს დამბრუნებელი მთავარი ზამბარა, ხელი ეს ის მაგვარი ზამბარა. ამიტომ შემდგომში ეს ადვილად ხდებოდა, იყო უფრო აი ეს თვითონ დიზაინიც აქ ამ კაუჭის არსებობა უფრო არასაიმედოს ხდიდა. ანუ პრაქტიკაში მე მიხვდე რომ რაღაცა შესაძლებელი იყო რა, უნდა გაამართიო რა. ამიტომ ნელ-ნელა 1904 წელს, 1905 წელს პარალელურად განიცადა შემდგომი მოდერნიზაცია, დაახლოებით დაუბრუნდა ესეთივე ესეთ ფორმას, უყურეთ რა განსხვავება არის. აი ამას რო შეადაროთ, ეს ფტყელია. კი, ეს მრგვალია. ტექნოლოგიურადაც ეს უფრო მარტივი გახდა, გასაკეთებელი და ეს კაუჭი მოშორდა, ეს დარჩა, ეს 1908 წლის მოდელი, ამიტომ ეს დარჩა და 1906 ამას დაერქვა 1906 წლის მოდელი. 1906 წელში უკვე შეიცვალა ტყვია. პირველი ტყვია, რომელთაც პარაბელუმი გამოდის, იყო 765, ეს არის 765 პარაბელუმი და 1906 წლის მოდელში უკვე გამოჩნდა 919. რომელსაც ლუგერს უძახე, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული და დღესაც იარაღები უმრავლესობა ეგრეთია. შვეიცარიის მთავრობამ შეუკვეთა DVM-ს მომავალი იმისთვის, რა ქვია, ჯარისთვის მოიმდენად მოეწონა ახალი წლის 1906 წლის მოდელი შეუკვეთა, მაგრამ DVM-ის ქარხანა დატვირთული იყო 1904-1906 წლის მოდელით, ეგრეთ წოდებული პირველი სამხედრო შეკვეთა იყო ამაზე მოგვიანებით ვილაპარაკებთ. ეს არის საზღვაო მოდელი, ეგრეთ წოდებული მარინე პისტოლე, რომელიც მარსკოის როგორც ეძახდნენ ჩვენ. საკმაოდ საინტერესოა. არის ამაზე პირველი მოდელი, ეგრეთ წოდებული ალტერეთ შეცვლილი, ამაზე ვილაპარაკებთ. ზაზა სადიშოვი დასგაბის ასეთი შენახო მაგაზე როლოს მოყვები რა ანუ პირველია და აი ასე მგონია რომ აი კონვეი ახლა ამოღებულია რა. მოყვები, რას უნდა მივაქციოთ ყურადღება იარაღის კიდეს. კარგი, ხელს აღარ შეგიშლი გააგრძელებაში. მოკლედ 1904 წელს შვეიცარიის თარო მოითხო, ამიტომ უმერა დატვირთული იყო DVM-ი რომ იძულებული გახდა ნაწილი გაუგზავნა იმითი რა ქვია
ნაწილებდა იქნებოდა აღდგენა, აწყობა და შემდეგ ნახაზები მისცა და ერთ-ერთი პირველი იყო შვეიცარია, რომელმაც გამოუშვა აქ ეწერა Waffen Fabrik Bern, ამას არაწერია, ეს არის Mauser's ქარხნის Waffen Fabrik Bern და Bern და 06-1624 წლის მოდელი და აქ ეხეთა შვეიცარიის ჯვარი. ეს იყო ერთ-ერთი მაღალი ხარისხის პისტოლეტად, მაგრამ ყველაზე გავსაოცარიც არის, როცა მეორე მსოფლიო ომის დროს რუსებმა გაანადგურეს, რუსებმა ხო განადგურება იციან? არა, ყველაფერი. ობერსდორფი გაანადგურეს და დაიწვა ტექნოლოგია და ჩარხები მაუზერის პარაბელუმის წარმოების, შემდგომში რომ პარაბელუმის აღორძინება გადაწყვიტეს, შვეიცარიიდან წამოიღეს ტექნიკური ნახაზები და ჩარხები გარკვეულ გერმანელებმა, ანუ უკან დაუბრუნდა. ზოგადად კომერციის კონსულმაში, რა ქვია, კოლექციონერებში არის რეალური პისტოლეტი, მაგრამ ალკე აბარებს. პარაბელუმს რაღაც კატასტროფული ენერგეტიკა ხელში აღებეთ, რაღაც ისე რაღაცნაირად ასე გონია რომ შენთვის გააკეთეს რა. მე ვიცნობ ამერიკაში ხალხს რომელიც მარტო პარაბელუმს აგროვებსა და პარაბელუმი არის რამოდენიმე ასეული, ამიტომ ის განსხვავდება კონტრაქტებით, იმით მაღაზიებს ვილაპარაკებ. 1902 შემდგომი და საბოლოო მოდიფიცირება ლუგერის პისტოლეტმა განიცადა 1908 წელს, რომელიც მიიღო ისეთი საბოლოო სახე. ეს არის უკვე სამხედრო, როცა მიიღეს შეიარაღებაში. გერმანელებს აქვს ეგეთი თვისება, რომ იარაღს დაერქმევა იმ წელს მიღებული იარაღის სახელი, როგორც არის P-38, ესე ამას ქვია P-08, იმიტომ რომ 1908 წელს იქნა გერმანიის შეიარაღებაში მიღებული უკვე საბოლოოდ აი ესე მდგომარეობაში. რა განსხვავება არის ახლა ამ იარაღებს შორის? პირველი ის არის, რომ მოშორდა ეგრეთ წოდებული ტარის მცველი, იმიტომ რომ ტარის მცველის მოშორების დროს რომ მოშორდა ტექნოლოგიურად უფრო მარტივი გახდა, გაიაფა შემსუბუქდა. გაიაფა ტყელი ზამბარა 1905 წელს ვე შეიცვალა ცილინდრულ მრგვალ ზამბარა, რომელიც ტარში არის და უფრო ტექნოლოგიურად მარტივი გახდა და ამიტომ ამის ამ მოშორებამ შეცვალა მცველის მდგომარეობა. აი იქ ხო პირიქით არის, აქ გეშირეხთან ეს უნდა დაიფაროს, აი ეს უკვე გადმოვიდა ზემოთ. ამან ძალიან საინტერესო 1908 წლის ცვლილება არის, ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ მანამდე გამოდიოდა ერთ-ერთი ყველაზე ულამაზესი მოდელი, 1904 წელს დაიწყეს, ცოტა ვერ 1906 წელს უკვე მეორე მოდიფიცირებით დაიწყეს გამოშვება. ეს არის ეგრეთ წოდებული საზღვაო მოდელი, რომელიც ძალიან ერთ-ერთი აი როგორც საინტერესო სამიზნე აქვს, ასიმეტრი, ორასიმეტრი, აი რა მარტივადაა აქ და ძალიან კარგი სამიზნეა და ფაქტიურად ამით აყენებს უკვე ამით არეგულირებს, არეგულირებს ორასიმეტრი და ასიმეტრი, ანუ უფრო ისეთია რა, სტრაფადაც ხდება ეგ. საზღვაო მოდელის შემდგომში 1908 წლის მერე ეს მოაშორეს, ეს არის ტარის მცველი, ამიტომ მაგრამ ნახან ჯარში რო არ შეშლოდათ, უყურეთ ფეზირება გაუკეთეს, აი ძეს ადრე აქ ეწერა და იქ ზემოთ გადაიტანეს. ეს არის დოკში უკვე არსებდა, არსენალში ეს გაკეთებული და უკვე გადაიტანეს ამის ის. მეორე ერთადერთ საზღვაო მოდელს ეწერა იარაღის ნომერი, ეს არის კილის დოკი, ვილსხაფენი და კილი იყო ორი დოკი, სადაც საზღვაო ფლოტი იყო განთავსებული გერმანიის, ამიტომ იარაღის ნომრით შეგიძლიათ ეხლაც რომ მიმართოთ იქ არქივებში, ვიღაცას ამოგიგდოთ ვის რომელზე ვის ქონა გაფორმება. თამარი ცვლილება, რამაც გამარტივება და გაიაფება გამოიღო იარაღის უყურე. ნახან ეს იყო გძელილული, ამიტომ ეს ჩარჩო უფრო დიდი იყო. აჰა. 1908 წელს მივხვდი რომ დიდი განსხვავება არ არის, ამიტომ ჩარჩოები ერთად დაიწყეს, ერთიანად გამოშვება, მხოლოდ ლულები და სამიზნე მოწყობილობა განსხვავდება, ამიტომ უკვე წავიდნენ უნიფიცირებისაკენ და დაიწყეს აი ამისი გამოშვება. ლულა რამდენი მეტია? 6 სანტიმეტრი, ხო? ხო, აწყობს ხო ესე. 6-7 სანტიმეტრი. ამას ასევე პირველად ამიარახს ასევე ქონდა, პირველად გაკეთდა ეგრეთ წოდებული ჩასადები კონდახი, აქ არის ორი ჭიდის, ეს არის თანამედროვე რეპლიკა, ეს არ არის ძველი, იმიტომ რომ ამისი თანამედროვე შონა ფაქტურად შეუძლებელია კარგომარებაში. ხო, ანუ და ამიტომ მე კეთდებოდა ესეთი რაღაც. იკეთებოდა და ვсё. ანუ ფაქტურად გეჭირა კარაბინი? კარაბინი ფაქტიურად, მოკლე კარაბინი. მოკლე კარაბინი და ეს მაუზერსაც იგივე იგივეა. ეს მაუზერის, მაგრამ პირველ სხვა ჩორის იყო მაუზერის. რუსებმა სტეჩკინზე გადაიღეს ფერი. მაუზერის ნაირ იყო განახე სხვა ჩორის, ეს იყო პირველი ექსპერიმენტალური, უბრალოდ ის იმდენად დიდი იყო, რომ მე ესე გერმანელების უკვე ლუგერისისა შეხედეთ აი ყავი და ეს ფოლადის დაფა. ანუ ის არ არის და საკმაოდ ის არის. შემდგომში 1908 წლის მოდელს უკვე 1908 წლის მოდელს ეს უკვე მცველი აღარ ქონდა და შემდგომში ხდებოდა ჩვეულებრივი უნიფიცირებული იარაღის გამოშვება.
პირველი მსოფლიო ომის დროს უშობდა დვმ-ში დოშინ ვაფენა მუნიშენ ქარხანა და უშობდა ერფრუტი. ცოტა იყო შპანდაუ. Mere da იყო სიმსონი, ანუ ჩვენენ რო სიმსონს ვუძახენ გერმანული, იმან ცოტა გამოუშვა. Da, ასევე დაიწყეს გამოშვება ერთ წოდებული საარტილერიო მოდელის, რომელიც თითქოს ერთ-ერთი ყველაზე გრძელი იარაღი, გრძელი სამხედრო არა კომერციული, ქვია ლანგე პისტოლე გერმანულად, ეს არის კერძოდ 1908 წლის მოდელი, 18 წლის მოდელი, რომელიც ეროში არა, რომ ჩარჩო უკვე ერთ და იგივე. Ანუ ერთ და იგივე. ხო, ანუ უკვე ერთ უნიფიცირებული, აბსოლუტურად უნიფიცირებულია. ეს იარაღი უკვე არის საინტერესო. აქვს 800 მეტრამდე და მართლა SMO აქვს რა თქვია ლუგერია ესე 919 919 ესე უკვე ყველა 919 არის ყველა 919 დვმ ის არის მაგრამ ამ იარაღს ქონა ძალიან საინტერესო ისა გერმანელები ქმნიდნენ პირველ შტურმაო საშტურმო ბრიგადებს რომლებიც იყვნენ სანგრების პირველი საშტურმო ბრიგადა და მაგათთვის გააკეთეს ესეთი ისა ყველა საარტილერიო ლუგერს ქონდა იგივე ოღონდ ცოტა დიდი აი ეს გასაკეს ისა ჩასადები რომელსაც კაბურა რომელსაც იყენებ მე ტარად კონდა ხათ ფაქტიურად რა კონდა ხათ ეს ამას ეს ამას ხვანაირად აქვს ეს არის ხო ეს იკეტება იმას პირიქით აქვს მეორე მხრიდან ამას უკვე და ესე იკეტება აქ არის აუ რა ვლა ეს არის ორიგინალია ეს ორიგინალია ამის გარდა ამის გარდა ამას ვერც ნახავთ ორიგინალზე ამას ვერც ნახავთ და ეს არის თავის ორი ცალი იმის ჩამტენი ჩამდები ესეც ორიგინალი ხო ორიგინალია მაგრამ უყურეთ ამას რა ქონა გამოიგონოს ულამაზესი ჭიდი აი ეს ძალიან ლამაზი ჭიდია მართალი ხარ და აი შეხედეთ ეს არის 32 ყიანი ამას ქვია ლოკოკინე ტრომელ ეს არის პირველი ასე ვთქვათ ჭიდი ხო ეს არის პირველი სერიის რომელიც შემდგომში ცოტა ესეთი ხარივით ჰქონდა რომელიც ჰქონდა თავისი დამტენი აი როდის ჰქონდა დამტენები წარმოიდგენ გერმანელებს ხა 32 ყიანი დატანო ძალიან რა სამო ამ თითები აღარ იგონია ამა შეიძლება 32 ყია შტა სტორმა შასტორმო ბრიგადას ესეთი ჰქონდა 3 პლუს ანუ ფაქტიურად ტიპს ჰქონდა რა ვიცი 100-მდე ვაზნა ჰქონდა ესე იგი და ამის გარდა კიდე ორი ჰქონდა ჩამოკიდებული ბრეზენტის ჩანთაზე ესენიც ჰქონდა და ამით უკვე ხდებოდა აი ესეთ ხდებოდა უკვე შტორმის განხორციელება მოწინააღმდეგის სამგრებში ფაქტიურად პოლო ავტომატია ჭირა რა ხელში რა იყო მცდელობა ეს გაეკეთებინათ ავტომატური აქ არის რამოდენიმე ხო ეგ ეხა ეგ კითხვა გამიჩნდა და არის რამოდენიმე განსაკუთრებით სამხედრო თვითმფრინავების სამფრინავებისთვის დამზადდეს მაგრამ ძალიან ადვილად ხუბდებოდა ამიტომ გარეშე ანუ მაგის ანუ თქვა დამზადებული არის ეგ რამოდენიმე ეგზემპლარი არის ეს არის სატესტო მომოდელი რომელმაც შეიძლება მოახსნა ნახაზები არის შემორჩენილი შეიძლება ანუ არსებული მუზეუმში სადმე დებს ავტომატურად არ ვიცი ვერ გეტყვით მაგასაც გადავალ ეხა გეტყვით ხო ეხა ნახოთ შემდგომში რა მოხდა პარალელურზე პარალელურზე შემდგომში მოხდა ის რომ პირველი მსოფლიო ომის მერე გერმანია საუკუნეს პარალელურის წარმოა ხო, ამიტომ არა მარტო პარალელურს. ხო, 9 მმ კალიბრი აეკრძალა, ხოლო სიმსონი ამზადებდა, ამიტომ სიმსონმა დაიწყო გამზადება, რომელიც გადიოდა ექსპორტზე, ჯარში ისარჩებოდა და 30-31 წელს მერე ჰიტლერის მოსვლის მერე მოხდა პარალელურის რეინკარნაცია და პარალელური უნდა დამზადებულიყო. გერმანელებს რო დაემალა თუ რომელი ქარხანა აკეთებდა ა კოდებით ხდებოდა საავემას რა ქვია იარაღის მინიჭება ეს არის 42 კოდი სინამდვილეში 42 ნიშნავს 1940 წელს ნიშნავს მაუზერის ქარხანას იყო ჯი ნასახელება ან კაეწერა ჯი ესენი ყველა აღნიშნავს მაუზერის ქარხანას იმიტომ რომ უკვე 30 წლების მერე მაუზერის ქარხანამ შეიერთა როგორც ერფრუტი ასევე დვმ-ი ამიტომ მაუზერის ქარხანა გახდა ესეთი მონსტრი კონგლომერატი ობერშდორფი რომელმაც დაიწყო ყველაზე დიდი იარაღის წარმოება. ვალტერი პ-33-ისგან განსხვავებით მხოლოდ გერმანიაში მზადდებოდა პარალელური, იმიტომ რომ პარალელურის გაკეთ მომზადება იყო ტექნოლოგიურად ძალიან რთული. 4 კილო ნახევარი მეტალიდან 650 მოქმედება უნდა შესრულებული, აქედან 125 ხელით რომ მიგეღოთ პარალელური და ტექნოლოგიურად ძალიან რთული იარაღი, ამიტომ მოხდა შემდგომში მერე ჩანაცვლა 38-ით თქ მე ველაპარაკეთ. და ძალიან ცოტა კონტრაქტი აიღო კრიკჰოფმა, რომელიც მაშინ იძახდა რომ ეკუთვნოდა გერინგს აქციები და კრიკჰოფმა იყო პარალელურის გამზადება, ეს არის დაახლოებით 10000 წელი გამზადა მატიერა, ეს უმთავრესად ლუფტვაფეს, ანუ ფრინავების
ფინავები იყვნენ მაგითი შეიარაღებული და უფრო ერთ-ერთი საკუთარ მაღალხარისხოვან ლუგერად პარალელურად. Პირველ მეორე მსოფლიო ომის დასასრულში ყველაზე ცუდი რაც მოხდა რომ რუსები შევიდნენ ობერსდორფში, რომ ეს არის მაუზერის ქარხანა სადაც იყო საიდანაც რომელიც არ იყო რუსების საოკუპაციო ხაზი ესე რომ საოკუპაციო მონომომენტო ხო გაიყო ინგლისი, ამერიკა, საფრანგეთი და რუსეთი ხო რუსეთს საოკუპაციოში არ მოიყო მაგრამ მაშინ რუსეთს ვინრეს გაუბედავდა სამი დღე რამ кайხანი იყვნენ სანამ გამოვიდოდნენ და რაც გააკეთეს თუ რამე იყო გაძარცვავდნენ ხო და ქარხანა აფეთქეს დაწვეს ობერსდორფში რო არ წაეღო ბრიტანეთს და არ წაეღო მერე ფრანგები შევდნენ მაგიტომ რომ მაუზერი რეალურად მერე ვეღარ აღორძინდა მაშინდელი მაუზერი არის დღევანდელი ჰეგლერ კოხი იმიტომ რომ ჰეგლერი და კოხი იყო მაშინ უცნობილესი მაშინ ვინც იყო მაუზერში ინჟინერები და ვინც განაგებდა მაშინ მაუზერის წარმოებას ისინი გავიდნენ გარეთ და შექმნეს ჰეგლერ კოხი ან მაშინდელი ეხლანდელი ჰეგლერ კოხი რომელიც ერთ-ერთი მაღალხარისხოვანი არაგებს აძლევს არის მაუზერის შვილი ეს შვილობილი შთამომავალი ნუ გამგზელები შემდგომში იყო მცდელობა წარმოების როგორც გითხარი საფრანგეთი შვეიცარიიდან წამოიტანეს ნახაზები აკეთებდნენ ინტერამსი მაუზერი მაგრამ იმენად თუ ჩიხური განვითარება არის მაუზერი რომ პარალელური რომ ამიტომ გაჩერდნენ და აღარ იმაშობენ ანუ მე რა მეყვარს ის აი გარდა იმისა რომ იარაღი გიყვარს აი ხა გიყურებ და აი როგორ ეს აი როგორ ლაპარაკობ ისე აი აი თელი ემოციით აი ანუ მე ხა ადამიანები ვიცი კოლექციონერები არიან მაგრამ ისტორია ე ამ დონეზე როგორ შენ გაქვს შესწავლილი არა როგორ რა ხდება კოლექციონერობის დროს პარალელურ დროს პარალელურ ანუ შენ იცი თავიდან ბოლომდე ანუ იარაღის ისტორიიდან დაწყებული კოლექციონერ დამთავრებული და მაგის უკვე მაგარი ანუ გამოჩნდა ინტერესი იარაღის მომართ იმიტომ რომ ჩვენი კანონმდებლობა გარკვეულწილად ხელს უწყობს ამას ერთ-ერთი კარგი კანონმდებლობა გვაქვს იარაღის შეძენის შესახებაც აგვა შეძენა კი ბატონო შეძენის შესახებ ამიტომ და შემდგომში ხა რაც პარლამენტომ იყურო მერე ეს კანონი რო არის ალბათ იმედია დაიხვეწება იმიტომ რომ გადაიწეს დრო იმიტომ რომ ნახოთ ეხა ის ცოტა ისა თორე ის კანონი რაც მიიღო ეხა ან კარგია ჩვენ საერთო იმით მიიღოთ სამინისტროსთან და კარგია პრობლემა რაშია პარალელურს ვინც ხიდულობს აუცილებლად ჯერ მიაჩნია რომ ანუ თავი რა არის ეს ამ თავის ეს არის არის მორალურად მოძველებული არსებობს მეტალის დაღლა არსებობს გარკვეული პრობლემები ამიტომ ამ იარაღის კი შეუძლია თავდაცვით შეასრულოს თქვა თუ ადამიანს და მოიგერიებს მაგრამ როდის გიმყუნებს არის ხო ამიტომ ეხა 1900 წელს დამუშავებული არა 1918 წელს 1906 წელს 1940 წელს ძალიან მაგრები და ლამაზები როდის გიმყუნებ არის ამიტომ ამ იარაღის თავდაცვის იარაღად დადება არის ჩემი აზრით ნუ კი კარგია ჯერ საქართველოს არ ჭირდება აღარ არსებობს ვიღაც შემოვნე ძალიან კარგი მაგრამ ნუ მაინც ვინმეს რო კონდეს მაინც ჯობია რომ თანამედროვე იარაღი ჭირდეს თუმცა ეს ჩემი აზრი ამ იარაღს სული აქვს თანამედროვე იარაღს სული. ეი, ჯიგარი ხარ, აი, მაგარი. ეგ არის მაგარი ფრაზა, ამ იარაღს სული აქვს, მართ არა. რას უნდა მიაქცია? ხომ არა, სულებსაც აძრობს. რას უნდა მიაქცია ყურადღება იარაღის ხიბლის დროს? ძალიან ბევრია მაიმარკეტზე, ლულა გძელი აქვს, ფერი სხვა არის, ნომერი გადარტყმულია. გერმანელებს ქონათ ეგეთი თვისება. ყველა ნომერი, ეს არის საწყისი 4 ნომერი, ბოლო 2 ნომერი, რო გახსანათ ახლა ნემსეც, გამონგდებზეც, ყველაზე არის ბოლო 2 ნომერი დატანილი. ან აქ არის, რო შე ორიგინალი ამისია და ან აქ არის, ანუ არ უნდა იყოს სხვადასხვა ნომერი. ანუ ვინც აპირებს ყიდვას ეს აუცილებლად გაიხარჯოს. არავენუმის ფასი ძალიან განსხვავებულია საქართველოს ფინანსდილია. ძალიან განსხვავდება სხვადასხვა კონტრაქტიდან. მაგალითად, კრიკჰოფის პარალელური, რომელიც ახალია ღუზა. ხო ეს არის ფინანსების მინიმალური ფასი 5000 დოლარი. ხო ვითომ არაფერი? მეორე, ეს 1908 წლის პარალელური და თქვა ეს პარალელური არ განსხვავდება ერთმანეთისაგან, მაგრამ არსებობს რუსული პარალელური, რა განსხვავება? რუსული რას ქვია? აი გეტყვი. 1900 რუსული პარალელური არ გავიგია. კი, მაგას ქვია რუსია, რუსეთში გამზადებული არა? ან რუსებისთვის დამზადებულია, ოკეი, ხო, მე ცხა. როგორ როგორი პარალელური მეკეთო? 1908 წელს დვმ-მა 100 წელი იარაღი გამზადა, 100 წელი პარალელური გამზადა. აგონ განსხვავება რა იყო? აქ გეშირებ ხვაწერი ისეწერა აგონ იაწით აგონ იაწით აქ ექონდა ორი მოსინის შასხანა გადაჯვარედინებული ტულის ემბლემა აქ რო დატენით ეს ეჟექტორი ზემოთ ამოდის დაწერია გელადენი ქეწერა ზარიათ ზარიათ ანუ რუსულად ეს რა იყო ეს არის 100 წელი რომელიც მეფის რუსეთს გამოუგზავნა რომ მისცა რომ გამოცადეთ იმიტომ რომ რუსული კანონმდებლობით მაშინდელი სტაბილური არაღი იყო ნაგანი მაგრამ თუ
холод გარკვეული იარაღების ჩამონათვალი იყო, რომელიც შეძენაც უკვე თავის ფასად შეეძლო, თავისი ხარჯით შეეძლო ოფიცერს. ყველა იარაღის ხიდვა გატარებულ ოფიცერს არ შეეძლო. Და უთხრა რომ გამოცადეო. გამოცადეს, მიიღეს ძალიან კაი შედეგი და მეფის რუსეთმა დართონება, რომ ის იარაღი გეყიდა. Ჯერ ის უკვე თითქმის აღარ თუ ნახე 75-დან 100000 დოლარამდე. Martla, anu e ca 100 țali. Rat țari damzadebuli. Tu tu taațdi, da? Sam Nicolozis dros damzadebuli, ese. 1900 წელს damzadebuli. Germania, Germania. Tu taațdi, ge 75-დან 100000 დოლარამდე. Anu ძალიან მერყეობს, პარალელური ძალიან განსხვავდება. მაგიტომ არის ყიდვის დროს უნდა მოვა. ხო, აი გძოვა, ეგეთი მაგ ზოგი იყვის, მაგრამ ის არა, რაც არის. ეხლა რა ხდება? ჩვენ საბჭოთა კავშირმა, მეფის რუსეთმა წაგვართვა უფრო საბჭოთა კომუნისტებმა საქართველოს იარაღის მოპყრობის კულტურა. ქართველი რომ იბადებოდა იმას იარაღის მოპყრობის კულტურა და იარაღის ხმარების კულტურა იქონდა. იარაღი არ განიხილებოდა როგორც ზიაღმატებული ხარისხის რაღაცა მაჩვენებელი, იმიტომ რომ კომუნისტები როცა იყო იარაღი თუ ქონდა, ესე იგი ხარ ამღაცელი და შეიძლება ბევრი უფლება გააქვს. აქ ამ დროს არ არის ეგრე. ამიტომ იმ პერიოდში ეს იარაღები იყო დამალული ზოგი მიწაში ჩამარხული, სადღაც ხენ შეხლაც პოვლობენ დაჟანგებულს. ამიტომ მაგ ის იარაღები რაც იყო ძალიან ძნელად თუ მონახავ საქართველოს რომელიც არის კარგმდგომარეობაში. ესენი ყველა ამერიკიდან არ ჩამდა. მეორე არ იყო ამუნიცია. ის როდან ან მაკაროვის წვეებს ან ტეტეს საშინელებო და გაფუჭებული გაფუჭებული. ამიტომ მაგათი იარაღებს როცა ყიდულობთ, ხო? მე როგორ არის თამაშო დაშლით აქ ხაზი აქ ხაზი ერთმანეთს უნდა ემთხოვოდეს რომ ჩარჩოსთან რა თქმა უნდა ნულა არ არის გამოცული ანუ დეტალური აი რამდენი დეტალი არის დეტალური ამას რომ დაშლით ყველა აი ამაზეც უკან ორი ციფრი აწერია ანუ არ უნდა იყოს ესეთ მე თუმცა ძალიან ბევრი ნაწილად იშლება და რაღაც ეგ თო ის მე თავარი რა არის რომ ყველაზე დიდი ყველაზე ძვირფასი საერთოდ არაბელებში ძვირფასად ითვლება სამხედრო კონტრაქტი ესეთ ყველა სამხედრო არის კი. არა სამხედრო არის კომერციული ბანერი ის იმდენად ძვირი აღარ არის. რა და ანუ ანუ ეს რაში რატო მეტალი ხო იგივე იქ უბრალოდ ის უფრო სამხედროს უფრო მეტი სამხედრო რესურსი მეტია ხო აბა? სამხედროს ის ხო და უფრო მეტი რესურსი და გამოჩნდას გადიოდა სხვანაირად უფრო მეტ პოროხი და ის უფრო ვიზუალურად უფრო დახვედა ესეთი დახვეწილია თქვა კომერციული სილამაზე ხო რა. ხო, იქნება მაინც სამხედრო ყველაზე ძვირფასი იქნება სამხედრო კონტრაქტი. პარალელურზე არის ძალიან საინტერესო ისა ეს არის ერთ-ერთ ყველაზე ძვირი იარაღი რომელიც გაიყიდა მილიონ დოლარად არაბელუმი და გეტყვი რა რატო როგორ გაიყიდა მის ჰუსეინის იქნება არა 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 ყურე 1911 წელს ამერიკის თავრობა მიიღო 45 კალიბრი 1911 წელს მაგან გამოაქვეყნა მანამდე გამოაქვეყნა გამოცდის სამხედრო გამოცდის ვაი ტენდერი გამოცხადა ესე თქვა და ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა იყო უნდა იარაღი უნდა ყოფილიყო 45 კალიბრის. ეგ ცალკე თემაა ფილიპინების ომის მეზე მივიდნენ ამერიკელები 45 მაგ თემა ცალკე გადავიღო ძაზა როცა რო გექნება იმიტომ რომ ეს ვიდეო ძირფასო მეგობრებო ხა მე კაც მიღმავარ და ესე გესაუბრებით მინდა რომ გავაკეთოთ რაღაც სერიებად რა. მე რა კი ბატონო თანთანო ისტორიულად ნახოთ გავიარეთ. კი. შემდგომი ამის პრობლემა ის იყო რომ ამიტომ გდევენმა გაამზადა სამი ცალი 45 კალიბრის პარაბელო. აი ძველი არის ძველით იყო ესეთი იყო უნდიკო დიდი 45 კალიბრი. ერთი ცალი დაიტოვა, ერთი ცალი გერმანიაშია, ორი ცალი გააგზავნა ამერიკაში. გაამერიკა მაგის ფასი იქნება რა. აი გეტყვი რა ხდება. უკვე რა მოხდა? ეს სამი ცალი გამზადდა, წავიდა ამერიკაში. ამერიკაში ერთი ცალმა გაიარა, ძალიან კარგად გაიარა. ისა რა ქვია, გამოცდა. დაჟე მაშინ პირველად აქი გემ აქიდან ნახეს აი ეს დროშისებული ეს ტარის მწველი, მე ბრაუნინგმა გადაიტანა იმ და იმ პირველი ეტაპის მერე რაღაც გარკვეული ცვლილება შენიშნები არსებობდა, თქვა პარალ რაღაც ყველა იარაღის მიმართ და გავიდა ეს მეორე ეტაპზე და უთხრეს რომ რაღაც გარკვეული ცვლილებები უნდა ჩაეტარებინა. მაგრამ იმდენად დიდი დატვირთული იყო 1908 წელს გერმანიის კონტრაქტით, რომ უარი განაცხადა პარალელურმა დევემმა შემდგომ მონაწილეობაში და იმ გამოცდის პირობებით პირველი იარაღი განადგურდა. ანუ ისინი განადგურდა პირველი, ეგ ხო სამი გააგზავნა, ერთმა მიიღო, ორი გააგზავნა, სამი გააგზავნა, ერთი თვითონ დაიტოვა, ორი გააგზავნა. ერთმა მიიღო გამოცდებში მონაწილეობა და ის განადგურდა, დარჩა ერთი. აი ეს ერთი 90-იან წლებში გაიყიდა მილიონ დოლარად.
მილიონ დოლარი. ეხლა აკეთებენ ძველი კერძო კოლექციონერები. რაცაა. ძველი რეპლიკას აკეთებენ 45 კალოს, მაგრამ მე სიმართლე გითხრა და არ მომწევს გული, რომ ის არ არის. ის არ არის. ის არ არის. ეხლა 45 კალების ლუგერი კონდეს, როცა 45 კალების სხვა იარაღი გაქვს. კი. თუმცა ეს იქნება ერთ-ერთი უგლამაზი საშუალო. ძამძიმე იქნებოდა. რა, ეხლა დუპლს ეხლა 45 ვერ ისული რა, ეხლა. ძამძიმე იარაღი იყო და საერთოდ ლუგერი იქნება ერთ-ერთი ისეთი ტექნიკურად ერთი ცრუკო ძალიან კლამაზი იარაღი და იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საფეხურად იარაღის განვითარებაში და შემდგომში ლაპარაკობთ უკვე ბრაუნინგის წვლილზე, უკვე ბრაუნინგმა რა ქნა. აი, აქედან უნდა გადავიდეთ ბრაუნინგზე. აი, აი, იქიდან გადავიდეთ. ანუ ეს პატენტი იყიდა ალბათ, მოპარვით არ მგონია. მოიპარა. თუ პირპარავდა, იმან რო სხვანაირად გააკეთა. ხო, ესე არა, აბა, ზუსტად ესევე რა. სხვა იმას სხვანაირად ქონა, მაგრამ კარის მცველი პირველად აქ ლუგერმა გააკეთა და აქედან მოიპარა. და მე მეუბნა რომ ბრაუნინგის იყო. არა, არა, ბრაუნინგის ბრაუნინგი ის არის, ის იყო მართლა ერთ-ერთი ლეგენდარული ადამიანი. მამა არის რა, ასე ვთქვა. ის რა იყოს დღემდე ჩვენ ამით ვირბენდი. აი მაგა. კი, მართალია. ანუ რომც მოეპარა უპატიოდ. ამიტომ მინდა თქვა რომ რეალურად თუ ვიქნებ ერთ-ერთი საკმაოდ კარგ ლამაზი არაღა თუ ლუგერი პარაბელობი უბრალოდ მაგის კიბის დროს ძალიან უნდა შევხედოთ, ნახოთ და იმას ავქნათ. არ იყოს ხელახალი, თორე ხელახალი ესეთი გადაფერვა უკვე მნიშვნელოვნად ამცირებს იარაღის ფასს, ახლა დაнахერებს. მოდი, უცებ, აი ბოლოსკენ წავიდეთ უკვე და რა მინდა რომ რა უნდა გაითვალისწინოს, ვისაც უნდა რომ პარაბელო მიიყიდოს. მოკლედ რო აუხსნა, უცებ. პირველი ეს არის თავდაცვით იარაღად, რა თქმა უნდა შეიძლება, მაგრამ არ გამოდგა თუ ეს აპირებს თავდაცვით იარაღად, ჯობია იყიდოს გლოკი. გლოკი, კი. თუ საკოლექციოდ ერთ-ერთი ყველაზე საკარგი იარაღია. მეორე ფას მნიშვნელობას განაპირობებს უნდა იყოს სამხედრო მოდელი, არ ყველა ნომერი უნდა ქონდეს ერთი და იგივე. ლულას ეხა ვერ გამოიგიდები, ეხა 100 წლის ლულას ვერ ექნება რაღაც ისეთი სარკისებურისა. ხო, კიდე განსხვავება რა, კიდე გამახსენ. ამას არ აქვს ქვემოთ ჟანგვის საწინა უნდა გოდაფავრობ და წელიწადში ერთხელ უნდა გაცნობთ. რომ ლულა არ დაიშამოს. ყველა პარაბელუმს ეგრია, ძა. ყველა პარაბელუმს ეგრია, ამ ძველი, ხო, და არ უნდა ისროლოთ 115 გრეინზე მეტი ტყვია, იმიტომ რომ იარაღს აფუჭებს. აა მაშინ 115 გრეინი ყველაზე მაქსიმუმი იყო, მაგის პრინციპები არ მოს. მე არა და ჩვენთან ეხა ძა მეტი. არა, არის 115 გრეინი, არის აპაჩის მაგალითად ძალიან დიდი ის აკრეა. კი, აპაჩის მოკითხვა ჩემგან ძალიან ჯიგრებიანია პატისა. კი. ეს არის ამ უნდა იყოს, არ უნდა იყოს ხელახალი დაფერვა გაკეთებული, ყველა დეტალი ერთი და იგივე ნომერზე უნდა იყოს. და თუ უნდა, იმიტომ ეს ინვესტიცია რა, რატომ ბერეთ შეიძლება მიდგა, ამიტომ თუ უნდა ეს ხო, აუცილებლად სამხედრო კონტრაქტი უნდა იყოს. და არ უნდა იყოს სხვადასხვა ნომერი გადათქმული ლულას შეცვლილისა და თუ ფერი ეთყობა რომ სხვა არის, არ უნდა ვარანენიას უეძახიან, ანუ გარგონულად უკვე. ანუ ვერიდოთ არის საქართველოში მაგალითად ძალიან კარგი ხელოსნები არიან, იგივე კალიფსტრავს, აპაჩის კონტრაქტს. კი, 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 ბევრს, კი. ნიკო ძალიან კარგი ადამიანია და ანახეთ და ის ეგრევე მიხვდებიან რა, რა ხდება. პირდაპირ გეუბნება რომ ეს არის, ეს არის, ეს მაგის დამო. პროფესიონალ ჯობია ნახოს და შეაფასოს. მიკროსკოპულადაც შეაფასებს. ეხა ეჭვიანებარება შენი იარაღები რომ იდეალური არის, ყველა დაიდად გამართულია. საჩორის ამერიკაში ხო პედრო ხო ჩემ თვალით ვერ ნახულო, ხო მე ინტერნეტით ხა არ მახსოვს რომ მომეთქვი. ამერიკაში. ხო, იმიტომ რომ უმეტესად აუქციონზე არ ვიდო, უმეტესად ვიდო აი ფირმებიდან რა, ველაპარაკი, მე არ მახსოვს რომ ადამიანი აღწეს და ისე გამომგზავნოს. სურათებს მიგზავნის დეტალურად ნახულობ აუქციონზე, გარკვეულ აუქციონზე ვიდო, ფიქარი მორფის აუქციონი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი აუქციონია, ან თუ სხვა არის შანსი რომ მოტყუდა რა. ვიდო ბელგიაში ვიდო, რომ სადაც ნუ ბელგია. ჯობია ზედმეტი გადაიხადო, მაგრამ იცი რომ გაქვს ყველანაირ ხარისხი. ხოჩორის ეგ არის რა. ძალიან დიდი მადლობა ზაზა, არ ვიცი, ამომწურავ ინფორმაცია ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა, იმიტომ რომ მე აი რა ვიცი რა, მიყვარს და მინდა რომ ეს კულტურა ცოტა უფრო წინ წავიდეს იარაღის, რაც რუსებმა წაგვიშალეს ფაქტიურად რა, და მინდა რომ და ის არის რომ ქვეყანა უფრო ერთთან ვართ, გაშემო ვართ. სროლა უნდა მიწოდეთ ყველა, ამის უნდა იყოს ომი, არავის არ უნდა, მაგრამ უნდა, მაგრამ პარაბელი მაგიდან გამოდის, ის ფასენ პარაბელი, გინდა ომი ემზადო, გინდა შვიდობა ემზადო. ემზადე ომისთვის. ეს არის რა მეტი არ არის. დიდი მადლობა ზაზა, ყველაფრისთვის მადლობა. ფასო მეგორებო, აი მადლობა ზაზას, მართლა ამომწურავად ისაუბრა. გარდა იმისა, რომ ადამიანს უყვარს იარაღი და კოლექციონერი, ისტორიაც
თავიდან ბოლომდე იცით და მე მგონი თქვენთვის ძალიან საინტერესო იყო ეს გადაცემა. მე მეპატიეთ რომ ასე ხშირად ვერ წერ ვიდეოებს, თუმცა პირობას გაძლევთ რომ ზადასთან ბევრჯერ მოვალ და გადავიღებ. ბევრი კარგი არ აღიღა და ბევრს კიდე ელოდება და უეჭველი გადავიღებ, იმიტომ რომ მე არ მეგულება საქართველოში სხვა ესეთი კოლექციონერი რა. გამოიწერეთ ჩემი არხი და ბევრ კარგ ვიდეოს შემოგთავაზებთ. აბა კარგად.